ჩერნოვეცკის ფონდს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, რომ ჩემი რეზის ოპერაცია დააფინანსა თურქეთში ორივე საზარდულში. ჩერნოვეცკის ფონდმა ჩვენ $6000 ჩაგვირიცხა. იქ ჰქონდა ბავშვს, კვლევებიც სჭირდებოდა, ანალიზებიც ჩვენთვის ძალიან დიდი დახმარება და შეწევნა იყო და უღრმესი მადლობა ამისათვის. ჟანგბადის ბალონი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ამის გარეშე ქალს სიცოცხლე ფაქტობრივად ამას იღებს დამოკიდებული. რომ წავიდეს და ხდება რა ისეთები, რეზისთვის აუცილებელი არის გვქონდეს ჩვენ ასეთი ჟანგბადის ბალონი. ჩემი და ჩემი პატარა რეზის სახელით. უღრმესი მადლობა და მინდა რომ ამ ფონდმა დიდხანს იარსებოს, ბევრი მეგობარი ჰყავდეს, რომ ბევრს გაუწიოს დახმარების ხელი, გვერდში დაუდგეს და ბევრის სიცოცხლე გადაარჩინოს. ეს არის უკეთილშობილესი საქმე. ბრონქოპულმონული დისპლაზია ცოტა ხანგრძლივ მკურნალობას საჭიროებს. შეიძლება ერთ დღეში, ერთ თვეში სამართავად რთული იყოს დიდი ბრძოლის გზაგველის წინ და რა ვიცი კიდევ რა საჭიროებები დაგვჭირდება. მე ამ ფონდის იმედი მაქვს, რომ კიდევ რაშიც დაგვჭირდება, იმედია რომ გვერდით დაგვიდგება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.